ვაჩე რაინდელ სიცოცხლის ხე რატომ მოხვედი ადამიანო მე შენში ჩემი მასაზრდოებელი ხე დავინახე მე რომ გამხმარი ვარ ჩემი ფესვები კი მშრალია თუმც ცდილობ კარგად გამოვიყურებოდე. მე დაგისხამ წყალს, ხოლო ჩემომიშვი. საოცარია. ყოველი შენი მსგავსი უსულო მეგონა. ახლა კი გავთბი შენით. ჩემმა ფესვებმა სიცოცხლე იგრძნეს. განამართალს არ გეუბნებოდი. შენ გათბი. ჩემმა სულმა კი ცხოვრების ხიბლი შეიგრძნო. შენი ნაყოფი გემრიელია. სულს მითბილავ. მე ვბრუნდები და ვცოცხლდები. სხვანაირად ვსუნთქავ. დარჩი ჩემთან. ხომ დარჩები? არა. მე სხვასაც უნდა დაუსხა წყალი. თუ სიყვარული არ ახარ, მაშინ რატომ მოხვედი? მოვედი, რათა მეგრძნობინებინა, რომ ცხოვრების ნაწილი ხარ, რომ სიცოცხლით სავსე უნდა იყო, რომ ცოცხლობდე. შენი კუთვნილი ხე მოვა, მე კი სიცოცხლემ დროებით გამომგზავნა. უკან უნდა დაუბრუნდე. თუ სიცოცხლემ გამოგზავნა, მისი ნაწილი ყოფილხარ, რატომ ბრუნდები? დაარჩი ცხოვრებაში. ცხოვრებას ხომ სიცოცხლე სჭირდება. წამიერ მდგომარეობაში მყოფმა ვერაფერი უპასუხა და დარჩა. ახლა საგრძელებენ სიცოცხლეს და არ კუტებიან. დგანან ამაღად, ზეცისკენ აღმართული ტოტებით, შვენიერნი და სიცოცხლით სავსენი. და ასე იქცნენ მარადიული სიცოცხლის ხედ, სადაც ყოველი გამლელი, ვინც კი მის ნაყოფს გასინჯავს, სიყვარულით იწყებს სუნთქვას. Das ist ruhig.